ჩემთვის დიდი პატივია ხალბატონ ინონა გაფრინდაშვილისა და სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრთა დღევანდელი ინიციატივა. საამაყოა ისეთ ღირსეულ მამულიშვილებთან ერთად ჩვენი ქვეყნის სამსახურში დგომა, რომლებიც არ შეურიგდნენ რეჟიმს და უსამართლობას და თავდაუზოგავად იბრძოდნენ ჩვენი ქვეყნის გადარჩენისათვის. მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს გამოცხადებული ნდობისა და მხარდაჭერისათვის. იმეც ვიტოვებ, რომ ხელისუფლება უზრუნველყოფს ქვეყანაში რეალურად თავისუფალი და დემოკრატიული საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარებას, როცა ყველა საპრეზიდენტო კანდიდატი მოახერხებს საკუთარი წინასაარჩევნო კამპანიის თანაბარ პირობებში წარმართვას, ისე როგორც ეს ხდება ყველა თანამედროვე, ნორმალურ და ცივილიზებულ ქვეყანაში. ვფიქრობ, რომ ქართველი ხალხის არჩევანი იქნება გააზრებული, გონიბრული, გაკეთებული საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. არჩევანი გაკეთდება ჩვენი სამშობლოს ღირსეული განვითარებისათვის, ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან ერთად. ბუნებრივია, ჩვენ გავაგრძელებთ კონსულტაციებს პოლიტიკურ პარტიებთან და საზოგადოების წარმომადგენლებთან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.